ფოთში მალთაყვის უბანში 30-მდე თურქული ტრაილერი დგას. მძღოლების განმარტებით მათ საპატრულო პოლიცია მოძრაობის უფლებას არ აძლევს. მძღოლებისთვის მიზეზი უცნობია, ამბობენ, რომ საკვების მარაგი ამოიწურათ, მაღაზიები კი შორსაა. ისინი პირადი ჰიგიენის არარსებობაზე საუბრობენ და დახმარებას ითხოვენ. საჭმელი წყალი არ არის. Туалетия параида, туалетия арария. Эс тюкети манкана, мова. Эс кобилетия, хашурия, типтиси. Полиция лапарагир, давай. Тюкети манкана, гамартулия. Эсада тюкети манкана, гамартулия. Георгия манкана, гамартулия, арария. И батумиши кобилети, арария. Эпси пакиши, сарпе, парке. Эпси гориоз, ода. Თაყვის უბანში მანქანები, რომლებსაც ქართული ნომრები აქვთ, უპრობლემოდ გადაადგილდებიან.